მოგესალმებით, დღეს 13 მაისია, უყურებთ კურიერს 10 საათზე, ახალ ამბებს მარიკა გოცირიძე გაგაცნობთ. ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში დროებითი საგამოძიებო კომისიის მორიგის ხდომა იწყება 2012 წლებში მოქმედი ხელისუფლების საქმიანობის შემსწავლელი კომისიის წევრების კითხვებს კიდევ ერთი დაზარალებული უპასუხებს. პარლამენტში მუშაობს ჩვენი კორესპონდენტი კესო ქაფიანიძე. კესო, ვინ პასუხობს კომისიის კითხვებს? სულ რამდენიმე წუთში დაიწყება კომისიის ხდომა და დღეს ერთადერთ საკითხს განიხილავენ. ეს იქნება გიორგი ხოჭავას საქმე. დაზარალებული თავად ისაუბრებს საკუთარ საქმეზე. ის 2010 წელს იქნა დაკავებული ზუგდიდში და მან სასჯელი მოიხადა ზუგდიდის ნომერ 4 პენიტენციურ დაწესებულებაში. როგორც თავად ამბობს და მან ჩვენთან საუბრისას განაცხადა, მას არ ჩადენილ ბრალს ედავებოდნენ და მასზე ხორციელდებოდა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს ჰქონდა მის წინააღმდეგ ადგილი. ის ადანაშაულებს წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებს. ერთ-ერთი ამეგის ქარდავა და ის 2014 წელს მას მიენიჭა დაზარალებული სტატუსი და 2014 წელსვე დადგა განაჩენი მის საქმეზე 6 პირის წინააღმდეგ. ვიყავი რეპრესირებული სააკაშვილის რეჟიმის მიმართ, ძალიან არაადამიანურად მომექცა რეჟიმი და დღეს ჩემი თხოვნა და მოთხოვნა იქნება კომისიის მიმართ, რომ პოლიტიკური ლიკვიდაცია დადგეს ნაციონალური მოძრაობის მიმართ. საგამოძიებო კომისია აგრძელებს მუშაობას. დღეს ჩვენ მოვისმენთ ერთ-ერთ ეპიზოდს ზუგდიდიდან, ბატონ გიორგი ხოჭავას და ეს ისტორიაც მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაისვას იმ რეჟიმის ყველა იმ საქმიანობას და მიდგომას ადამიანების მიმართ, როგორიც იყო განხორციელებული მაშინ. დროებითი საგამოძიებო კომისიის რიგით 22 ხდომა რამდენიმე წუთში დაიწყება. ამ დრომდე კომისიის წინაშე 70-მდე პირმა ისაუბრა, მათ შორის 40-მდე დაზარალებულმა. მადლობა, პარლამენტიდან საუბრობდა კესო ქაფიანიძე. დღესვე უნდა მოხდეს პოლიტიკური პარტიების აკრძალვის თაობაზე შემუშავებული საკანონმდებლო პაკეტის მესამე მოსმენით კენჭისყრა. საუბარია კანონ პროექტზე, რომელიც მმართველი გუნდის განმარტებით ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრე პარტიებს არაკონსტიტუციურად გამოაცხადებს. კანონ პროექტის მიხედვით მცირდება პარტიის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებულ სარჩელზე გადაწყვეტილების გამოტანის ვადაც. ბოლშევიკური სულისკვეთებით გამსჭვალული ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, ცდილობს პოლიტიკური პარტიების, პოლიტიკური ოპონენტების განადგურებას, ისევე როგორც ამას აკეთებდნენ მაგალითად ბოლშევიკები. აკრძალებენ თუ არა პოლიტიკურ პარტიებს, არა? ამით ჩვენი ბრძოლა, ჩვენი ხალხის, ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისათვის ნამდვილად არ დასრულდება და პირიქით გაგრძელდება ეს ბრძოლა მივა გამარჯვებამდე. ის ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ძალები, რომელთა სურვილიც არის ქვეყანაში შფოთის დათესვა, აქ შუღლის გაღვივება, რომელთა მიზანსაც და საქმიანობის შემადგენელ ნაწილსაც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა წარმოადგენს, ბუნებრივია, რომ მათი ადგილი არ არის პოლიტიკურ არენაზე და არც იმ პარტიების ადგილია პოლიტიკურ არენაზე, რომლებიც აფილირდებიან ამ დანაშაულებრივ პარტიებთან. დღევანდელ სესიაზე დეპუტატები კენჭს უყრიან უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან დაკავშირებულ ცვლილებათა პაკეტს, სისხლის სამართლის კოდექსს, სასჯელის ახალი სახე უცხოელის საქართველოდან გაძევება და განსაზღვრული ვადით საქართველოში შემოსვლის აკრძალვა ემატება. ანალოგიური ფორმულირება ჩნდება ადმინისტრაციულ კოდექსშიც. გარდა ამისა, იზრდება ჯარიმები იმ უცხოელებისთვის, რომლებმაც საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნის წესები დაარღვიეს. მარტივდება ქვეყანაში არალეგალურად მყოფ უცხოელთა გაძევების პროცედურა. ცვლილებების უკან კონკრეტულ მიზეზებს ხედავს ოპოზიცია. შინაგან საქმეთა სამინისტრო წარმოადგინა ცვლილების პაკეტი, რომელიც 18 კანონში ითვალისწინებს შესაბამისი ცვლილებების შეტანას, რაც დამატებით ბერკეტს მიცემს შინაგან საქმეთა სამინისტროს დაიცვას ქვეყანაში უსაფრთხოება. რადიკალური ოპოზიციის მიერ ორგანიზებულ აქციებში აღმოჩნდა, რომ მონაწილეობას მიიღებდნენ მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც სწორედ იმის გამო, რომ შესაბამისი კანონმდებლობა არ არსებობდა, განსაკუთრებულად აგრესიულად იქცეოდნენ, არ ემორჩილებოდნენ პოლიციელებს, უწევდნენ წინააღმდეგობას და რა თქმა უნდა, აღნიშნული კანონმდებლობა ხელს შეუწყობს იმას, რომ კანონის წინაშე ყველა იყოს თანაბარი, როგორც საქართველოს მოქალაქე, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქე.
საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე უნგრეთში ვიზიტი დაასრულა. შალვა პაპუაშვილმა მონაწილეობა მიიღო ევროკავშირის წევრი და პარტნიორი ქვეყნების პარლამენტების თავმჯდომარეების კონფერენციაში. ქართულმა დელეგაციამ პარტნიორებს მთავარი გზავნილი გააცნო გეოპოლიტიკური გამოწვევების ფონზე საქართველო რჩება ევროკავშირის სანდო პარტნიორად. ასევე დელეგაციას ჰქონდა პირისპირ შეხვედრებით საქართველოს პარლამენტის სპიკერი, შეხვდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს, ასევე იტალიელ კოლეგას და ლუქსემბურგის პარლამენტის დეპუტატთა პალატის პრეზიდენტს, რა დროსაც ისაუბრეს ქვეყნებს შორის კავშირის გაძლიერებაზე. Honda საუბარი კოლეგებთან, მათ შორის მოლდოვის პარლამენტის თავმჯდომარესთან თქვენიც რომ მოლდოვასა და უკრაინასთან დაკავშირებით უკვე 1 წელია მეტიც რაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება მოლაპარაკებების გახსნის თაობაზე, თუმცა მოლაპარაკები დღემდე გახსნილი არ არის და მქონდა ამაზე საუბარი, რა ეტაპზე არიან, როგორ უყურებენ ამ პროცესს. გვაქვს იმედი, რომ ევროკავშირის ბიუროკრატია დაუბრუნდება ევროპულ ღირებულებების იმ ნაწილს, რომელიც გულისხმობს დამსახურების მიხედვით მიდგომა ქვეყნების მიმართ და თუ შევხედავთ დამსახურებებს, საქართველო ამ მხრივ ლიდერი არის, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბევრ კანდიდატ ქვეყანასთან შედარებით და საჭირო არის ამ ლიდერობის სათანადო დაფასება. უამინდობამ პრობლემები შექმნა კახეთის მუნიციპალიტეტში, სეტყვა მახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ მატანსა და ჩაჩხრიალოში საკარმიდამო ნაკვეთები და ვენახები დააზიანა. დაიტბორა საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები და სარდაფები. სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს შესაბამისი სამსახურები დაითვლიან. ნახევარ საათზე მეტი იყო ესეთი თქეში წუნა და ესე იგი შემოდიოდა და გადიოდა როგორც ქუჩაში ის წყალი, მე რა ვიცი. ის ლამინატია დაზიანებული, ის ყველაფერი ისა გაფჭებული. ახმეტის მუნიციპალიტეტში მოსული სტიქიის შედეგად დაგვეცეთყვა სოფლები ილდოს ხეობაში, სოფელი ჭაჭხრიალა და სოფელი მატანი ძირითადად, სადაც დაზიანდა სავარგულები. ამ სიტყვასთან ახლდა ასევე უხვინალექი, რის შედეგადაც გადმოვიდა ასე ვთქვათ სანიაღვრეებიდან წყალი, დაიტბორა რამოდენიმე ეზო, ჩვენი მატნის პირველი საბავშვო ბაღის ეზო, სადაც ოპერატიულად მოხდა ტრაქტორის მობილიზება ტექნიკით და გახსნილია უკვე იქ და შეიძლება ითქვას ამ სტიქიის შედეგები აღმოფხვრილია. თბილისის აეროპორტში უცხო ქვეყნის მოქალაქის ბარგში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები 12 კილოგრამამდე მარიხუანა და 2 კილოგრამი ჰაშიში აღმოჩნდა. სამართალდამცავ მოქალაქეს სამგზავრო ჩანთაში ნივთიერებები 34 შეკვრად დაფასებულ ჰერმეტულ შეფუთვებში ჰქონდა განთავსებული. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260, 262 და 273 პრიმა მუხლებით მიმდინარეობს. ხორციელებდი აღნიშნული თვითმფრინავის ბარგის დათვალიერებას რენტგენულ სკანერის საშუალებით ერთ-ერთი ჩანთა მივიჩინეს საეჭვოდ შიგთავსიდან გამომდინარე და მოახდინე ამ ჩანთის დასტიკერება საბაჟო სტიკერით, რაც გულისხმობს მის შემდგომ ფიზიკურ დათვალიერებას მგზავრთან ერთად ამისათვის სპეციალურად გამოყოფილ ოთახში. დათვალიერების შედეგად აღმოჩენილი იქნა სავარაუდოდ ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა, წონით 12 კილოგრამი და 500 გრამი და ასევე სავარაუდოდ ნარკოტიკული საშუალება ჰაშიში. უკრაინას და ამერიკას შორის მინერალების შეთანხმების რატიფიცირების დოკუმენტს ხელი უკრაინის პრეზიდენტმა მოაწერა. ვოლოდიმირ ზელენსკის ხელმოწერამდე შეთანხმება უმაღლესმა რადამ დაამტკიცა. დოკუმენტს მხარი 450 დეპუტატიდან 338-მა კანონმდებელმა დაუჭირა. შეგახსენებთ, იშვიათი წიაღისეულის შესახებ ამერიკის და უკრაინის შეთანხმება ითვალისწინებს საერთო საინვესტიციო ფონდის შექმნას, რომელიც უკრაინის ბუნებრივი რესურსების განვითარების პროექტებში ამერიკის წვდომას უზრუნველყოფს. სოფლიო პუტინის პასუხსელოდება ჩავა თუ არა კრემლის ლიდერი 15 მაისს სტამბოლში უკრაინის პრეზიდენტთან შესახვედრად ჯერ უცნობია. ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს, რომ შეხვედრაზე დონალდ ტრამპის დასწრება მნიშვნელოვანია. ასევე იმედოვნებს, რომ პუტინის შეხვედრას თავს არ აარიდებს. თურქეთის პრეზიდენტი ამბობს, რომ უკრაინის საკითხზე სამშვიდობო მოლაპარაკებებში გარდამტეხი მომენტია და მხარეებს ახალი კონსულტაციების ორგანიზებას სთავაზობს. უკრაინის საკითხი განიხილეს ლონდონში ვაიმარი პლუსის ფორმატის ფარგლებში ევროპის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის დასრულების შემდეგ. რუსეთს 30 დღით ცეცხლის უპირობო შეწყვეტისკენ მოუწოდებს დიპლომატებმა. ცეცხლის შეწყვეტა შექმნიდა სივრცე სამართლიანი, სრულფასოვანი და მდგრადი მშვიდობის შესახებ მოლაპარაკებებისთვის. აღნიშნულია სამიტის ერთობლივ განცხადებაში. პარალელურად უახლოესი 2 კვირის განმავლობაში იარაღისა და საბრძოლო მასალის შესაძენად ევროკავშირი უკრაინას 900 მილიონი ევროს გადასცემს. აღნიშნული თანხა გაყინული რუსული აქტივებიდან მიღებულ მოგებას წარმოადგენს.
ტერორისტულმა ორგანიზაცია ჰამასმა ისრაელელ-ამერიკელი 21 წლის მძევალი გაათავისუფლა ის ღაზის სექტორში ტყვეობაში 584 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ისრაელის ტერიტორიაზე ის წითელი ჯვრის საერთაშორისო მისიამ გადაიყვანა. გათავისუფლების შესახებ განცხადება ჰამასმა 11 მაისს გაავრცელა გადაწყვეტილება ამერიკულ მხარესთან ცეცხლის შეწყვეტის ძალისხმევის მიღწევის ფარგლებში იქნა მიღწეული. ისრაელის პრემიერ-მინისტრი მადლობას უხდის დონალდ ტრამპს მძევლის გათავისუფლების საქმეში დიპლომატიური ძალისხმევისთვის. სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციამ 2014 წელს მალაიზიის ავიახაზების სამგზავრო თვითმფრინავის ჩამოგდებაზე პასუხისმგებლობა რუსეთს დააკისრა. საბჭომ ოფიციალურად აღიარა, რომ რუსეთმა საკუთარი ქმედებები დაარღვია სამოქალაქო ავიაციის შესახებ ჩიკაგოს კონვენცია. უახლოეს კვირებში ორგანიზაციის საბჭო განიხილავს, თუ რა ფორმით უნდა ანაზღაუროს რუსეთმა მიყენებული ზიანი. შეგახსენებთ 2014 წლის ივლისში დონბასში საბრძოლო მოქმედებების ფონზე მალაიზიის ხაზების რეისი ჩამოვარდა ავიაკატასტროფას 298 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. რუსეთი პასუხისმგებლობას ამ დრომდე არ აღიარებს და ბრალს უკრაინას სდებს. რუსეთის ბრალი დაადგინა 2022 წელს ჰააგის სასამართლომაც. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. მე ამით გემშვიდობებით კურიერი 12-ზე უკვე თამარ ურუშაძესთან ერთად დაბრუნდება.